პოლიტიკური ბუმერანგის პრინციპი საფრანგეთის შეერთებული შტატების მხრიდან საკუთარი მოსამართლეების სანქცირებას შიდა საქმეებში ჩარევა დაფასებს. ქართული მოსამართლეების უარგუმენტო სანქცირების დროს კი ამ ქვეყნის ელჩი ქართული მართლმსაჯულების იმიჯის შელახვას ცდილობდა. აქაც აშკარაა ორმაგი სტანდარტი ევროკავშირისთვის სანქციები რომ პოლიტიკური იარაღად იქცა ეს თბილისში უკვე კარგად იციან. ნინი გოგიშვილი გიამბობთ. ევროპული მართლმსაჯულების პოლიტიზირებულობაზე უკვე ღიად და ხშირად ლაპარაკობენ. ბრალდებულთა სცენაზე მოწინავე ადგილს ახლა საფრანგეთი იკავებს. მიზეზი მარინ ლე პენის საქმეა. ვაშინგტონის მიერ სანქცირებული ფრანგი მოსამართლეების სიას შესაძლოა ოპოზიციონერის საქმის მსაჯულებით შეუერთდნენ. საფრანგეთი შეშფოთებულია. ფრანგულ სასამართლოებში იზრდება შეშფოთება ტრამპის ადმინისტრაციის მხრიდან მოსამართლეებზე ზეწოლის გამო. დეკემბრის ბოლოს გერმანულმა ყოველკვირეულმა გამოცემამ შპიგელმა გამოაქვეყნა ინფორმაცია, რომ ტრამპის ადმინისტრაცია განიხილავდა სანქციებს იმ სამი მოსამართლის მიმართ, რომლებმაც 2025 წლის მარტში მარინ ლე პენი გაასამართლეს. მოსამართლეების სანქცირება მათზე ზემოქმედების ტოლფასია. ამ შეფასების ავტორი საფრანგეთია, ქვეყანა, რომელმაც ქართველი მოსამართლეების უარგუმენტოდ სანქცირების გამო რატომღაც არ შეშფოთება გამოხატა და მეტიც. ელჩის ხელით ქართული მართლმსაჯულების იმიჯის შელახვაც რამდენჯერმე სცადა. რატომ? საკუთარი ქვეყნის მაგალითზე საფრანგეთის მაგისტრატთა კავშირის პრეზიდენტის პასუხი ოფიციალური პარიზის დუმილისა და შეტევის მიზეზებს ამხელს. საკმარისია მხოლოდ რამდენიმე მოსამართლის მიზანში ამოღება დაძაბულობისა და შფოთვის გარემოს შესაქმნელად. ეს ერთ-ერთი გზაა გვითხრან, ნახეთ რა შეიძლება დაგემართოთ. ეს მცირე კომენტარი ოფიციალურ თბილისში უკვე ბევრჯერ ნათქვამ და განხილულ სცენარს ადასტურებს. საქართველოს სასამართლოს სისტემის დამოუკიდებლობა და კანონის უზენაესობა სტრასბურგის სასამართლოს არაერთი გადაწყვეტილებით დადასტურებულა და მაინც მიზანმიმართული შეტევა არ შეწყვეტილა. ეს მაგალითი კიდევ ერთხელ ამტკიცებს, როდესაც საქართველოს მიმართ მსგავსი უსამართლო დამოკიდებულება იყო და ევროკავშირის ქვეყნები უწუნებდნენ საქართველოს მართლმსაჯულებას იმ პერიოდში, როდესაც სტრასბურგი ამართლებდა და ქართული მოსამართლეების გადაწყვეტილებას ამტკიცებდა, ისინი მიუთითებდნენ გარკვეულ დარღვევებზე სასამართლო სისტემაში და უხეშად და უტიფრად ერეოდნენ საქართველოს შიდა საქმეებში. საერთაშორისო წესრიგის რღვევის ავტორები ახლა თავად არიან საკუთარი პოლიტიკის შედეგის სამიზნეები. გახსოვთ მთელი ეს კამპანია, რაც არიმართებოდა ჩვენი მართლმსაჯულების წინააღმდეგ, მართლმსაჯულების დამოუკიდებლობის წინააღმდეგ და ამ ფონზე ფრანგები აცხადებენ, რომ მოსამართლეების შესაძლო სანქცირება იქნებოდა უხეში ჩარევა საფრანგეთის შიდა საქმეებში. როდესაც თვითონ უჭერდნენ მთელი ამ დროის განმავლობაში მხარს ჩარევას ჩვენ შიდა საქმეებში, ქართულ მართლმსაჯულებაში, მხარს უჭერდნენ თავდასხმას მართლმსაჯულების დამოუკიდებლობაზე. ახლა თვითონ გახდნენ იმის სამიზნე, რასაც აკეთებდნენ ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, ორმაგი სტანდარტები საბოლოო ჯამში ყოველთვის ხდება ხოლმე ცხადი და ზუსტად ამის მორიგი დასტურია ეს პროცესები, რაც წარიმართება ფრანგული მართლმსაჯულების გარშემო. როდესაც ასანქცირებდნენ ქართულ მოსამართლეებს და ვერ ხსნიდა არგუმენტს ვერ გვეუბნეოდნენ თუ რატო ხდებოდა ეს ყველაფერი, დღეს არ მოწონთ, როდესაც შეერთებული შტატებიდან ხდება კონკრეტული кейსიდან გამომდინარე მოსამართლეთა დასანქცირება. ეს кейსიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და თვალსაჩინო თუ როგორ ცდილობენ deep state-ის გავლენით მათთვის მიუღებელი პოლიტიკური ფიგურები ჩამოაცილონ პოლიტიკურ ავანსცენას ის წესები, რომლითაც მეორე მსოფლიო ომის შემდგომ ცხოვრობდა თანამედროვე მსოფლიო პრაქტიკულად აღარ არსებობს. ეს წესრიგი თვითონვე საკუთარი ხელით დაარღვიეს. პოლიტიკური ბუმერანგის პრინციპი ასეთია. საგარეო პოლიტიკის უსამართლო წესები უკან გიბრუნდება და ამ უსამართლობის შედეგს თავად იმკი.